გასულა ქრონიკა და ახლა სტუდიაში გვეწვიმენ უძლიერეს მამაკაცები, რომლებმაც თავიანთი ძალის დემონსტრირება აი ახლაც მოახერხეს. მოკლედ ჭაბუკა ჭიღლაძე, ვალიკო ფიფია საერთაშორისო ტურნირიდან გამარჯვებულები დაბრუნდნენ და პირდაპირ ჩვენ სტუდიაში აეროპორტიდან მოგზავნდნენ პაატა მაისურაძე, ასევე ფედერაციის პრეზიდენტი. მოკლედ გილოცავთ, დიდი მადლობა რომ პირდაპირ აეროპორტიდან ჩვენთან სამხო ტრანსპორტირებისთვის აეროპორტიდან ჩვენთან მობრძანდნენ სიცხე გაზომილები, ჯანმრთელები ყოჩაღები. და მედლებით, რაც მთავარია, ნუ გარდა იმისა, რომ გვაინტერესებს როგორ ახერხებთ ამ ყველაფერს და ნუ გოგოებთან შედარებით ფანტასტიკური წონების დაძლევას და აწევას, პირველ რიგში ტურნირის შესახებ მოგვიღებით. ვიცით, რომ ჩატარდა ორ სახეობაში, მას რესლინგში და ასევე კლასიკური შეჯიბრი, სადაც ჭაბუკა ჭიღლაძე მოიპოვა ოქროს მედალი, ხოლო ვალიკო ფიფიამ ვერცხლი. მოკლედ კვალცხმეგი სუფთა ქართული იყო და შემდეგ უკვე მას რესლინგზეც ვისაუბრეთ. მოგესალმებით პირველ რიგში. შეჯიბრი ჩატარდა პირველ დღეს სტრონგმენში, ოღონდ არისო ჩაულებრივი შეჯიბრი, ეს იყო ძველი სკოლა. არასტანდარტული მოძრაობები იყო უფრო. და რავი, მომზადებული იყო. არასტანდარტული წონები იყო, მოძრაობები ხო, წონები გვაინტერესებს თითოეული მოძრაობის, აი მაგალითისთვის, რომ უფრო კარგად ახსახმელი იყოს ჩვენთვის. მაგალითისთვის, დასაწყისში შეჯიბრი დაიწყო ზერხერით, რომელიც არის არასტანდარტული მოძრაობა, აქსელის ღერძზე აწყობილი იყო ძველი სკოლიდან. აქსელის ღერძზე აწყობილი იყო 240 კილოგრამი, რომელიც ნაგვეწია კილოგრამი. რომელიც ნაგვეწია ზემოთ. ჩვენ ამდენი არ ვიყავით. ამ მოძრაობაში მომზადებულები მაინც და მაინც კარგად არ ვიყავით, რადგან ეს მოძრაობა იყო არ ველოდებოდით, ისე დაგვახვედრეს რა. არა, ყოველთვის ერთი მოძრაობა არის სურპრიზია. სურპრიზია, რა მოძრაობა. ძირითადად ეს ახონა სურპრიზია, ჩვენთვის არის სურპრიზი, თორე რომ ქვეყანაში ტარდება, ძირითადად ქვეყნის სპორტსმენებმა იციან. დასაგებია. აი საინტერესოა კიდე ერთი მომენტი, ნუ გარდა ძალის ალბათ მნიშვნელოვანია ტექნიკური კომპონენტიც, იმიტომ რომ შეიძლება ერთ კონკრეტულ მომენტში დაძლიო რაღაცონა, მეორეში ვერა. აი ვალიკო, შენი მოსაზრება გითხარი, როგორ უნდა იყო მზად ტურნირისთვის? გამარჯობა, ყველას მოგესალმებით. ტურნირისთვის ყოველთვის მზად უნდა იყოს, ყოველთვის არა აქ მაგას შეიძლება ერთი თვე, ორი თვე, ყოველთვის სულ მზად ყოფნაში ხარ. არავინ არ იცის როდის დაგიძახებენ, როდის სად ჩატარდება და როგორი მოძრაობა იქნება. და როგორი მოძრაობა იქნება, მაგრამ არის მოძრაობა, ახლა ძალიან ტექნიკური არის, კანტელის აწევა და მოუხრთებელი მორის გაკეთება. რომელიც ჭაბო გამასწავლა ჩემო ტრენერმა დავით როგაჩომა. მაგას უნდა ძალიან დიდი ტექნიკა. შეიძლება ისე აკეთებდე ღერძით, კლასიკური ღერძით 180 კილოგრამს, მაგრამ როცა მოუხრთებელ მორთან მიდიხარ, ძალიან სუს საერთოდ ხარ 100 კილო ხდება, აი გას 80 კილოგრამ. სუს ხო რაღაცა ხდება. გასაგებია. და ტექნიკა არის პირველ რიგში დასამუშავებელი, რომელზეც ჯერ ტექნიკაზე ვმუშაობ, მერე წონის მომატებაზე და ძალას. ყველაზე ესეთი მოულოდნელი, ასე ვთქვათ, სიურპრიზი როდის შეგემთხვა? მე მქონია ყველაზე მოულოდნელი სიურპრიზი, რასაც არ ველოდებოდი, ასეთი მოძრაობა არის ატლასის ქვა. ატლასის ქვა? ატლასის ქვა არის მრგვალი და საერთოდ ამ ქვაზე ყველა ხმარობს წებოს, ეხმარება წებოს ხელზე რომ ისვა მოჭიდებაში. არ ველოდებოდი და ერთ-ერთ შეჯიბრზე დამხვდარ რკინის ქვა, სადაც წებო არ უნდა გვეხმარა და წებოს გარეშე უნდა აგვეწია, წუთის განმავლობაში უფრო მეჯერა წევდა და არის ვიდეო 6-ჯერა უწია ეს ქვა. ამასაც რამე ტექნიკა აქვს, ან წინ როგორ უნდა გეჭიროს? რა თქმა უნდა, ასე თუ ისე ყველა მოძრაობას თავის ტექნიკა გააჩნია, მაგრამ უნდა მიუდგე ხო? უნდა ზურა მედაში რა ტექნიკაც არ უნდა გქონდეს. როგორც არ უნდა მიუდგე, ამის ამბიციაც არ აქვს. ცოტა გაგიფეროს რა ვიცი, რომ ერთ-ერთი გამორჩეული ტურნირი იყო უკრაინის ქართული აი ამ სპორტის არსებობის ისტორიაში. თქვენ როგორ შეაფასებთ და ორი ოდეს იყვით მას რესლინგის შესახებაც გითხარით? მას რესლინგში მე არ გახლავართ, მე პრეზიდენტი გახლავართ სტრონგმენში, მაგრამ ადგერჩი ვარ მეც რა თქმა უნდა ამ სპორტის სახეობაშიც. დავიწყებ იმით, რომ მე ჯერ ახალი ჩართული ვარ პატივისცემულებთან. ჩვენ ძალიან დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ წასვლის წინაც და იქიდანაც, უკრაინიდანაც ჩვენ გავაკეთეთ ვიდეო მიმართვა, სადაც პირობა მივეცით მოსახლეობასაც, ჩვენ ქვეყანასაც, რომ საკმაოდ მაღალი სინჯის მედლებით დაუბრუნდებოდით. ეს პირობა ჩვენ შევასრულეთ. ჩვენ ძალიან დიდი გეგმები გვაქვს. ტურნირი მართლა საკმაოდ ძლიერი სპორტსმენებისგან იყო, ესე ვთქვათ, დაკომპლექტებული და
სერიოზულ ჩემპიონებთან მოუწია PPS გამკლავება. კონკურენტებად ვისგან იხილავთ ყველაზე? კონკურენტი იყო ვალერი გაზაევი, რომელიც ყველა ჩემპიონი გამოდის. ვალერი გაზაევი, რომელსაც ორი მოძრაობით უსწრებდა. ძალიან დიდი რაღაცა. არაერთგზის ჩემპიონი, 170 ჩემპიონატში აქვს მონაწილეობა და შეჯიბრში მიღებული და ალბათ რამოდენიმე ექნება ჩვენ პირადად ნახეთ მისი ესე ვთქვათ თასები და მედლები. გაოცებული ვიყავი ნამდვილად ამ სპორტსმენის, ძალიან დიდი სპორტსმენია, არაერთგზის მსოფლიოს ჩემპიონი და ალბათ ერთი 10-12 რეკორდის გავიარეთ ეგ და მოგლობელი იყო, მაგრამ ძალიან ახლოს ვიყავით პირველ ორ მოძრაობაში. ფიფია იყო უფრო წინ, მაგრამ ბოლოს რაღაც ის მოძრაობები, რომელიც ჯერ დასახვეწი აქვს, აბა როგვიტრათ. გირი არის, მე ჩვენთან არის მაგალითად კლასიკური გირი, რომელიც არის დიდი. და იდ მხარზე მოძრაობას ვაკეთებ, ცოტას ისვენებს მხარი და მე უნდა აწი. ამას აქ ვამუშავებდი 80-90 კილოგრამს შეულებრივ და იქ რო წავედით იყო პატარა. უფრო სუყე ხელმოსაკიდი მქონდა ამაში, მსხვილი რა, ხელმოსაკიდი. რო იღებდი, ვერ აჩერებდი. აა, პატარა მოუხელთებელი, მხარს ვერ ახვედრებ. და გიკავია სულ ჰაერში, სულ დაძაბული კახე. გასაგებია, საიდან იწყება სტრონგმენო? თქვენ რატომ მოგინდათ რომ გამხდარიყავი სტრონგმენები? საერთოდ ეს სპორტი სახელმწიფო ისეთია, რომ ყველასთვის არ არის რა. წონით კატეგორია გვაქვს ორი, 105 და მძიმე, ანუ ბუნებრივად ადამიანის ფიზიკური მონაცემი ხელს თუ არ უწყობს წონა, მასა, ძალა, აი 60 კილო ადამიანი ხა მაგათ ამ სპორტს ვერ დაიწყებს რა. ამიტომაც ამ სპორტს გენეტიკა უნდა და გენეტიკურად ეხა გენეტიკა და ყובהც ალბათ, ხო? განსაკუთრებული ყובה. აი მე ყოველთვის ვიძახი ხოლმე რომ ამ სპორტში ალბათ 60% რო ვარჯიშია, 40% ყובה. შეიძლება დაჟე ვთქვა რომ 50-50-ზე, ამიტომ დიდი მნიშვნელობა აქვს. და რაღაცა პროცენტი თქვენ ყავდათ წინმე ან თქვენ ისეთი ვისაც ქონდა ასეთი მონაცემები, როგორც თქვენ გაქვთ. მე ზოგადად სპორტსმენების ოჯახიდან ვარ. мама ჩემის, ჩემი ძმაც, ბიძა ჩემიც უყოლა სპორტსმენები. აქ ნამდვილად გენეტიკის ამბავია. თავიდანვე რო დაიწყე სპორტი, მე კლასიკური სამჭიდით დაიწყე და ნუ ამ სპორტის სახეობას რო მივდევდი, ესე ჩტანგა იყო და ერთ-ერთ უბრალოდ შეჯიბრზე ჩვენი ფედერაციის დღეს ნაკრების თავმჯდომარე ვინცა ასე ვთქვათ აღმოჩინა და 17 წლის ვიყავი მაშინ და მითხრა რომ მოდი დაიწყე, მოვეწონე ფიზიკურად და რო დაიწყე, რა ვიცი. იმის მერე ძლიერდებით და ძლიერდებით. თქვენს გენეტიკურად მოგდგანთ თუ რა? ქართველი ეს უკვე გენეტიკაა, რომ იყოს ძლიერი. არაერთი მაგალითი გვაქვს, თუნდაც ჩვენ რო ძლიერი არ ყოფილიყავით, აქამდე ვერც მე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და ქართველი ეს უკვე გენეტიკაა და მე ვფიქრობ, რომ უძლიერეს მამაკაც ყოველთვის იქნება ქართველი. და ახსენეს სპორტსმენებმა იყვება, მაგრამ მე მინდა ისიც თქვა, რომ მათ უბრალოდ ინვენტარიც კი არ გააჩნიათ ძალიან ბევრი სახეობის, რაშიც შეიძლება მოემზადონ და იქ პირველად ნახულობენ იმ ჩემპიონატებზე. მაგრამ ვფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, გვერდში დგომაც იქნება და ჩვენ ერთად ხარდაჭერის გარეშე გამოდით. ჩვენ ისტორიას მოგვიყევით მოკლედ, ხო, როგორ დაიწყეთ? მე ვარ უბრალოდ შრომელი ოჯახიდან, მარტო მე გამოვედი სპორტსმენი. ძალიან სპორტი, სულ სპორტში ვიყავ. მამაჩემი სპორტი რომას მოითხოვს. მამაჩემის დამსახურებაც არის, რომ სულ სპორტი ფეხბურთი არ მიყვარდა, სულ ფეხბურთზე დავყავთ და ბოლოს უკვე რომ ჩემით მოვინდომე რომ სპორტი, უფრო დავდიოდი კონტაქტურ ხუბებზე, ძირბუდოზე, ბაგრატიონშიც ვარჯიშობდი და მე ანუ რომ თქვა ძალიან მერცხალი აქვს თქვენს ოჯახში, ესე იგი პირველი ბავშვებიდან გამომდინარე გასაგებია რომ ძირითადი მასა სპორტსმენების არის სხვადასხვა სპორტის სახეობიდან მოსული. აი დღეს როგორი ვითარება არის, საშუალება რო თქვა ახალგაზრდა მოვიდეს და პირდაპირ უნდოდეს გახდეს სტრონგმენი და დაიწყოს ბავშვი. ჩვენ ხო დრო და პერიოდი ქონდა ჩვენ ისეთი სუდი პერიოდი ფედერაციაში რომ საერთოდ რა ვიცი, ესე დარბაში ვარჯიშობდით, რომ ინვენტარი კი არა, გასახდელი არ ქონია და რა ვიცი, დღეს უკვე ის ყოველ შემთხვევაში დღეს ის პირობები ნამდვილად არის, რომ თბილ დარბაში მოვიდეს.
დამწყები მსურველი, ვისაც უნდა ნებისმიერი და მსურველი არ დაკარგო, მსურველი არ დაკარგო, ყველაფერი აი იმისთვის, რომ აი სპორტ სპორტის სახეობაში დაიწყოს დამწყებმა ვარჯიში. თორე დაიწყოს. Ну ჩვენ დონეზე შეიძლება რაღაც ინვენტარები ჯერჯერობით გვაკლია, რაც შეჯიბზე მხდება ხოლმე და მომზადებული არ ვარ, მაგრამ საერთო ფიზიკური მომზადების და ბაზის ხარჯზე მაინც ასე თუ ისე უკვე ვაკეთებთ ხოლმე და უფრო მე და მე შედეგებს დადებთ რა თქმა უნდა. გასაგებია სამწუხაროდ ჩვენი დრო ძალიან მალე ამოიწურა, უნდა დაგემშვიდობოთ და სანამ დაემშვიდობები პირადად მე ხო ასეთი წინადადება ცოტა შემშურდა ნათიასი და ნინოსი და რავი თუ არის შესაძლებობა და თუ შეგიძლიათ რავი მე და ვახოც რო აგწიო და ერთად შევწდები აი ხო მოდი ვახო კაცმა აწია 240 კგ ხო და მოდი მე აბა ნახოთ 400 და უფრო საინტერესო იქნება ჩვენ თუ აწევდით ჯამო აი ესე ძირცხოს ვერ ჭამდავდი ჯამო გაჰა პრობლემის გაჩევრია და იქნება დაბიზანზე ო მედლები მომეც დავამძიმოთ ცოტა დავამძიმოთ რაღაც რომელ ხალში გირჩევრია რომელი ისე რომელი უფრო ძლიერი ხელია აა რა ვიცი რომ ჩემ არ იმიტომ რომ ხარ ზურა დაიჭირეთ მოტრიალეთ ჩემ ზულერცია შემდეგ ჩემპიონატზე შენი საგზური იქნება თუ ამ ამოცანას წარმოგდგენ არ არის ცოტა მედლები აჰა ზურა რა შურიანი ყოფილ ხარ ეს აბა ვაი მე ზურა რებს იგონებს და აბა რეკლამა იმედვის გილასი რეკლამა არასდროს არ ყოფილა იმედში